ქუთაისის мэრი იოსებ ხახალეიშვილი თალახში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების მონახულებას განაძერწობს. შანიძის ქუჩაზე ძის რეაბილიტაცია დაიწყო. კეთდება ასფალტბეტონის საფარი, ტროტუარი და ღვარსადენის სისტემა. სამუშავებს CPS Global Building-ი ასრულებს. შანიძის ქუჩის საძაო ინფრასტრუქტურის მოსაწყესრი გევლად 819000 ლარია გამოყოფილი და აგვისტოს ბოლოს დასრულდება. კალა დის მერმა და ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსმა ბექა ყურაშვილმა ჩხობაზის ხუჩის მე-3-ე ჩიხში მშენებარე და ფოთის ქუჩაზე ახლახან დასრულებული მინი სპორტული მოედნები მოინახულეს. იოსებ ხახალეიშვილს დანმარტებით მიმდინარე წელს ქუთაისში 8 ახალი მარტივი ტიპის მოედნის მოწყობა იგეგმება, რაც ჯამში 90 მილიონი ლარის ღირებულების იქნება. სპორტული ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია თეთრი მნიშვნელოვანი მიმართულება გახდა ჩვენი თვიის მართლმობისთვის. წლებანდელი წელს 8 პროექტის რეაბილიტაცია მიმდინარეობს 8 ახალი სტადიონის შეემატება ჩვენს ქალაქს, რომელზეც ნახევარ მილიონ ლარზე მეტი იხარჯება. ახლა ვიმყოფებით ერთ-ერთი სტადიონის რეაბილიტაციის პროცესის მომინახულეთ, სადაც რამოდენიმე დღეში დასრულდება მიმდინარე სამუშაოები და დაგეგმულია, რომ ჩვენი ახალგაზრდებისთვის ეს იქნება ძალიან კარგი შესაძლებლობა, ჩასახეთ ცხოვრების წესში აქტიური ჩართულობისათვის და ხელშეწყობს ფატ ფიზიკულ აღზრდაზე განვითარებას.